დღეს COVID სტატისტიკას 4011 ახალი შემთხვევა დაემატა, გარდაიცვალა 70 ადამიანი. ამ მონაცემებიდან გამომდინარე, ვაქცინაციის პოპულარიზაცია უფრო და უფრო მეტ ფასს იძენს. Სწორედ ამ მიზნით წამახალისებელი ღონისძიებები დაიწყო რეგიონებში, პირველ რიგებში მარნეულისა და გურჯაანის მოსახლეობა აღმოჩნდა. Აქტივობა დღეს საკმაოდ მაღალი იყო, როგორც ჩანს, ასეთი წამახალისებელი კამპანია ვაქცინაციის პროცესზე დადებითად მოქმედებს, ამაზე მოწმობდა ის რიგები, რომლებიც ვაქცინაციის პუნქტებთან დღეს შეინიშნებოდა. Vaccination is a მახალისებელი ღონისძიებები დამატებითი მოტივაცია აღმოჩნდა მათთვის, ვინც აქამდე სხვადასხვა მიზეზების გამო აცრაზე უარს ამბობდა. Მარნეულის მერიასთან გახსნილი იმუნიზაციის პუნქტებში მოქალაქეთა მიმართვიანობა დილიდან მაღალი იყო. Დღეს 60 წელს გადაცილებული ათობით მოქალაქე დაეთანხმა COVID-19-თან ძლიერი იმუნიტეტით ბრძოლას. Აცრა მანამდინაც მინდოდა, მაგრამ ეხლა გავიგე, რომ აქცია მიმდინარეობდა თანსაჩუქრებით რაღაცეებით. Ღიარულება იყო და წამოვედი, მინდა რომ ავიცრა, ავიცერი. Ძალიან სასიამოვნოა, ყველას მოუწოდებ, აიცრან, მოხუცებმაც, ახალგაზრდებმაც, ყველამ და იქნება ჯანმრთელი ხალხი ქვეყანაზე. Სიტუაციაა ისეთი ჩვენს ქვეყანაში, რომ აუცილებელია ერთმანეთს მოუწოდოთ, მნიშვნელოვანია რომ მსგავსი წამახალისებელი ღონისძიებით ერთმანეთს გავაგებინოთ, რომ აცრა აუცილებელი და მნიშვნელოვანია. Процентуля დაცილთა რაოდენობა ყველაზე ნაკლებია მარნეულში. გამომდინარე აქედან ამ მუნიციპალიტეტისთვის წამახალისებელი აქტივობები შეიძლება ითქვას დროული აღმოჩნდა და კამპანიაში ჩართული ადამიანების რაოდენობა ცხადყო, რომ აქციის მიზანი გამართლდა. ვაქცინაციის მსურველ პირებს მობილურმა იუსტიციის სახლებმა სხვადასხვა სახის მომსახურება უფასოდ გაუწიეს. დღევანდელმა აქციამ თავის მიზანს მიაღწია, მოგეხსენებათ საქართველოს მთავრობას ძალიან სწორი კარგი გადაწყვეტილება ჰქონდა იმისთვის, რომ ასაკობრივი რისკის მქონე ადამიანები ყოფილიყვნენ უფრო მეტად მოტივირებულები და მიიღოთ პირველივე ვაქცინის შემდეგ 200 ლარიანი დანამატი. ჩვენი მხრიდან თითოეულ ათრილ მოქალაქეს ადგილზევე მობილური იუსტიციის სახლების მეშვეობით თავაზობთ მომსახურებას ნებისმიერ მომსახურებას სრულიად უფასოდ. Და იმედ გამოვთქვამთ, რომ ეს იქნება დამატებითი წახალისება. Вакцинация есть, но